dobil ta skola. Dres ჩვენ ენდოკრინოლოგიაზე ვისაუბრებთ, უბრალოდ ენდოკრინული ჯიქების როლზე ბავშვის ზრდა განვითარებაში, კერძოდ კი სიმაღლეში ზრდაზე. Მშობელმა უნდა იცოდეს სხვადასხვა ასაკის ბავშვის სიმაღლის საშუალო ნორმები და ასევე შეეძლოს ან ნორმების სქემებში გარკვევა. David Metrevelis, სამედიცინო ცენტრის ენდოკრინოლოგი, მედიცინის დოქტორი, ეკატერინე კვარაცხელი არის დღეს ჩვენთან სტუმრად სტუდიაში. Გამარჯობა, ეკა. Ყველაზე მეტი მსმენელი ჩვენ მყავს, ოდესაც არის გადაცემა კვებაზე და ასევე გადაცემა, რომელიც რაღაცნაირად ეხება ბავშვის გარეგნობას, სიმაღლის განსაკუთრებით და დარწმუნებული ვარ, დღეს ბევრი ზარი გვექნება და საინტერესოა Facebook-ზე ჩვენმა გამოქვეყნებულმა ანონსმა ესეთი გამოხმაურება გამოიწვია და ბევრმა მშობელმა დადო კომენტარი, დაინტერესდნენ და ვფიქრობ, რომ ბევრი ზარი გვექნება, ამიტომ დაგვირეკეთ ტელეფონებზე 240-91-92 და 240-92-92. Eca, endocrinologia არის მეცნიერება ენდოკრინული ჯირკვლების შესახებ, რომელიც განსაზღვრავს ჩვენს ორგანიზმში ყველაფრის მუშაობას, არის მისი წარმმართველი ის ჰორმონი და ყველაფერს თავისი ჰორმონული ენდოკრინული ჯირკვალი აქვს და ყველა სისტემას და მისი ჰორმონების მიხედვით ჩვენი ორგანიზმი მწყობრად მუშაობს და აშლილა ძალიან არის დამოკიდებული ამაზე. Პირველ რიგში მოდით როგორ განსაზღვროთ მშობელმა ნორმალურია თუ არა ბავშვის სიმაღლე შესაბამის თავის ასაკში. Აი, რამდენ სიმატებს ბავშვი პირველ წელს, პირველ თვეებში, როგორ უნდა იმატებდეს უბრალოდ? Განზომიერებები ბავშვის დაბადების შემდგომ, როგორც დაბადებამდე, ისე დაბადების შემდგომ მისი განვითარებისთვის პირველი წელი არის მაქსიმალური, ასე ვთქვათ, ტემპი. Პირველ წელს ვლინდება ბავშვის ზრდა განვითარების ეტაპებში. Ეს არის ეგრეთ წოდებული მინი პუბერტადის, ანუ რაღაც გარკვეული სასქესო ჰორმონების აქტივაციის პერიოდის ფაზაც, რომელიც ფიზიოლოგიური და რომელიც ნორმაში ხდება და საშუალოდ, როგორც ითქმის, დაახლოებით 25 სანტიმეტრს მაინც იმატებს ბავშვი დაბადებიდან. კი, რა თქმა უნდა, ამას აქვს თავისი პლუს მინუს და გადახრების სტატისტიკური. მეორე წელს შედარებით კლებულობს. პირველი წლის განმავლობაშიც რომ შევადაროთ, ტემპი პირველ კვარტალში და პირველ თვეებში უფრო მეტია და შემდეგ კლებადი ინტენსივობა. Მაგრამ დაახლოებით საშუალოდ 25 სანტიმეტრს წელიწადში. მეორე წელს შედარებით ნაკლებს და ანუ აი ორი წლის შემდეგ უკვე მეორე წელსო რო არ შეშინდნენ მშობლები 8-დან 12 სანტიმეტრს შეიძლება საშუალოდ 10-12 სანტიმეტრს იმატებს. Მაგრამ არა უმეტეს 4 სანტიმეტრისა, არ უფრო ნაკლებ ვიდრე 4 სანტიმეტრი. ინდივიდუალურია და აი ორი წლის შემდეგ უკვე დგება ეს ეგრეთ წოდებული ძალიან წყნარი მშვიდი ბავშვობის ფაზა, მანამ სანამ სქესობრივი მომწიფების პერიოდი დადგება. როცა კიდევ ერთხელ იფეთქებს ხო? როცა უკვე მეორე აი მესამე პრაქტიკულად თუ მუცლად ყოფნის პერიოდსაც ჩავთვლით, მესამე ესეთი ტრაპიზრდის პერიოდი დგება და როდესაც სქესობრივი მომწიფებისთვის დამახასიათებელი ნახტომი, ეგრეთ წოდებული პუბერტატული ნახტომი ვითარდება და იქაც სხვათა შორის ძალიან საინტერესოა, მეორადი სასქესო ნიშნების გაჩენიდან სრულ სიმწიფემდე ეს ნახტომი დაახლოებით 25 სანტიმეტრია. გოგონებში შეიძლება ოდნავ ნაკლები და ბიჭებში ოდნავ მეტი იყოს ნახტომის ინტენსივობა. ყველაზე მეტი მაინც მუცლად ყოფნის იმ 9 თვეში იზრდება, 53-52 სანტიმეტრი ხდება ნაყოფი 9 თვეში. თუ ჩავთვლით, რომ ერთი უჯრედიდან ხდება ორგანიზმის განვითარება, გაცილებით დიდი რაოდენობრივი და ხარისხობრივი ცვლილებები. აი, რა არის სიმაღლის პერცენტილური სქემა? კი ბატონო, ნუ იმიტომ რომ ბავშვი არის ინდივიდი და იმიტომ რომ ყველა ერთი ტემპით და ერთი რიტმით არ ვითარდება და ყველა ფერს ამას თავისი გენეტიკური ხასიათი აქვს. რა თქმა უნდა, შემუშავებული იქნა ამ განვითარების მრუდები, ეგრეთ წოდებული, სადაც მოცემულია არა ერთი მაჩვენებელი და ეს შეცდომაა, როცა ვინმეს გონია, რომ ერთი ციფრი, ერთი რიცხვი არის, ერთი მოცემული ასაკის და მოცემული სქესის ბავშვის ნორმა, ესე არ არის. ამას აქვს თელი. იქ მითითებულია მინიმალური და მაქსიმალური, არა? მრუდებზე არის დატანებული კი საშუალო მაჩვენებელი, არის მინიმალური და მაქსიმალური მაჩვენებელი და მათ შორის აი საშუალოს და მინიმალურს შორის
როდესაც არის ზოგიერთ მრუდებზე. Ai să შეუძლია მშობელს რომ თქვა ნახოს ეს პერცენტილური სქემა. Ai Google-ში მაგალითად. Არსებობს საქართველოს თითოეულ პოპულაციას წესით უნდა კონდეს თავისთვის დადგენილი სტანდარტული მრუდები. Პოპულაცია ამბობთ თქვენ ქვეყნებს, არა? Და პრინციპში აქვს კიდეც უმრავლესობა. Იმიტომ რომ არის მაღალი რასა, არის საშუალო სიმაღლის რასა, ყვითელი რასა შედარებით დაბალია და ამდენად თავისი ნორმები აქვს. Საქართველოს პოპულაციისთვის არსებობს, რა თქმა უნდა, სტანდარტული მრუდები, არსებობს უფრო ფართოდ გამოყენებადი რატომღაც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ და დაავადებათა კონტროლის ცენტრის მიერ მოწოდებული მრუდები, რომლებიც დევს ინტერნეტში თავისუფლად. Თუ არა და ნუ პრინციპში პედიატრებთან და პრინციპში ყველა სარგებლობს. ეს პოლიკლინიკაში შეუძლია თავის პედიატრს და გადაამოწმოს, არა ნორმაშია ბავშვი თუ არა. Აი ზოგი მშობელი ძალიან ღელავს ხოლმე ამ თავის ბავშვის სიმაღლეზე, ადარებს სხვა ბავშვებს იმავე ასაკისას, მაგრამ ხომ არის ეს ალბათ დამოკიდებული მშობლების სიმაღლეზეც, არა? ეს უფრო პატარა ბავშვი, მით უფრო შეიძლება შედარება მოხდეს ბავშვებს შორის და იგივე ასაკის ბავშვებთან შედარება, იმიტომ რომ რაც უფრო პატარაა ბავშვი, მით უფრო პატარაა ვარიაბელობა და საზღვრები ნორმის. რაც უფრო იზრდება ბავშვი, მით უფრო ემჩნევა და მოზარდი, მით უფრო დიდი ხდება სხვა საზღვრები ნორმის და მოზრდილი ადამიანისთვის კიდე უფრო დიდია ის. მაგრამ უნდა აღელდეს უარა მშობელი, საინტერესოა, აი მშობელმა უნდა იცოდეს თუ არა, რომ მაგალითად მე ვიცი რომ არის სპეციალური მათემატიკური მარტივი ფორმულა, რის მიხედვითაც მშობლის სიმაღლის მიხედვით შეიძლება საშუალოდ გამოვიანგარიშოთ, ცალკე ბიჭისთვის არის ეს ფორმულა, ცალკე გოგონასთვის. რამდენი შეიძლება იყოს ის უკვე ზრდასრულობაში? აი საშუალო მაჩვენებელი აქვს ამ სამიზნეს სიმაღლეს, ვთქვათ ეს ფორმულა. Და ვთქვათ, მაინტერესებს ძალიან. საშუალო სიმაღლეს პლუს 6.5-ის ანუ ორივე მშობლის სიმაღლე უნდა ავიღოთ. ავიღოთ, მათი არითმეტიკული საშუალო გვჭირდება. შევკრიბოთ. შევკრიბოთ და გავყოთ ორზე. ეს იქნება მშობლების საშუალო სიმაღლე. ესე იგი, დედისა და მე გავიმეორებ თქვენ თერთოდ რომ კარგად დავიმახსოვრო, რომ დედისა და მამის სიმაღლეს შევკრებთ. შემდეგ გავყოთ შუაზე. ბიჭების შემთხვევაში საშუალო სიმაღლე. ბიჭების შემთხვევაში ემატება 6.5 სმ, გოგონების შემთხვევაში აკლდება 6.5 სმ. გოგონას ნაკლები სამისნეს მაღლე საშუალო მაჩვენებელი. მაგრამ აი ამ საშუალო მაჩვენებელს აქვს თავისი გადახრები პლუს მინუს 8 სანტიმეტრ ნახევარი, ბიჭებში კიდევ უფრო მეტი 9 სანტიმეტრი. და გარდა ამისა მე მაგალითად ვიცი რომ ზოგი ბავშვი გენეტიკურად ასეა მთელი ოჯახი, რაღაც თქვა მე-9 კლასამდე, მე ხა კლასულ ასახელებ ასაკი არ არის აქ საინტერესო, ჩამორჩება თავის კლასელებს სიმაღლეში, მაგრამ შემდეგ მის ოჯახშიც ასე მოხდა, მაღალ კლასებში ისეთი ნახტომი გააკეთა რომ უთრებით ვაჟებში ხდება. ვაჟებში ხდება, გადააჭარბა ყველა მაღალ ბავშვებში, იმიტომ რომ ვაჟების გარკვეული ნაწილი გვიან იწყებს სქესობრივი მომწიფებას და სწორედ ის ფაზა ზრდა განვითარების, რომელიც პუბერტატულ ნახტომს, სქესობრივი მომწიფების ნახტომს განაპირობებს, მათ აქვთ გვიან და აი ეს პერიოდი, როდესაც მისი კლასელები, მისი თანატოლები უკვე სქესობრივი მომწიფებაში არიან და უკვე აჩქარებული ტემპით იზრდებიან და მათი გარეგნობა ძალიან ბავშვურია, შესამჩნევათი იცვლება, მათ ფონზე განსაკუთრებით ჩამორჩებიან ისინი, გარეგნობითაც უფრო ბავშვურები, ინფანტილურები არიან, ინფანტილური, ნუ ასე ვთქვათ, ჭალებში და აი ამ დროს ძირითადი მშობლების ძირითადი ნაწილი იწყება ხელვარება იწყება ძალიან. მაგრამ უნდა გაახსენდეთ რომ ვიღაცას მათ ოჯახში ქონდა მსგავსი განვითარება. ყოველთვის ვეკითხებით რომ ხომ არ იყო მამასთან მოგვიანებით ის სქესობრივი მომწიფება, ბიძასთან, დედის მხრიდან. ეხლა თქვენ ბრძანეთ, ყოველთვის ვეკითხებით, ბევრმა ჩემსავით შეიძლება არც იცოდეს, რომ თურმე დავით მეტრეველის სამედიცინო ცენტრში არის სპეციალიზირებული, თუ იყო, არ ვიცი, ზრდის ცენტრი. კი ბატონო, ამ ცენტრს აქვს ძალიან დიდი ხნის ისტორია და ძალიან ამაყები ვართ ამიტომ. ჯერ კიდევ ბატონი ვაჟაივერიელის სიცოცხლის პერიოდში მოხდა ამ ცენტრის დაარსება და გერმანელი, ასე ვთქვათ, ექიმები, ჩვენი კოლეგები და გვეხმარებოდნენ ჩვენ თავიდან ამ ბავშვების სწორმკურნალობაში და თვითონ პრეპარატის ჰორმონიც, რა თქმა უნდა, იყო ერთ-ერთი ძალიან ისეთი. და დღესაც არსებობს, ახლა თქვენ ამაზე მუშაობთ, ზრდის ცენტრი. ეს უკვე სახელმწიფო მაიღო თავის თავზე და სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში ხორციელდება ასეთი ბავშვების მკურნალობა, მაგრამ აი როგორი ბავშვების მკურნალობა ხდება, საჭირო მკურნალობა და არა დახმარება, ჩვენ ამაზე ცალკე ვისაუბრებთ ხაზგასმით, იმიტომ რომ არ ეგონოთ, რომ ყველა შემთხვევაში ხდება ასეთი სერიოზული მკურნალობის ჩატარება, მაგრამ ზარი გვაქვს ეთერში. ბატონო, გავიკეთოთ ყურმილები და მოვისმინოთ. Алло, გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა.
არის მოსაზრება, რომ ბავშვის ძილი და სიმაღლეში და პირდაპირ კავშირში ერთმანეთთან. Ანუ ასეთი შემთხვევა მქონდა რამდენჯერმე. Ბავშვი როცა მძიმედგომარეობაშია, ნუ რაღაცა გასწორება ჭირდება, გადაბრუნება რაღაცე და რამდენჯერმე შევამჩნიე, რომ რა ვიცით, მე ასე ვიცი, რომ მძიმედგომარეობაში ბავშვი მოთონებულია და მოშებული და რამე. Da, și am ce rota, ce muli, da, ai sra, razem, et colem, da, n-am dinat normal, uri muli, n-am închide pirichi, da. N-am sat pe bai, mi se vin sa pot spune, gamo, colem, am axat asta, dacă am știut, s-o uitat ca bătă normal. Dar rahni s-a ribat și hover gut. Roța ai am imaze și am ce nimeni, mașini o să dați, da, hovit, șuidi, ruat, hra. Da, ehla? Ehla, ehla, cu tormele. Tuiton zilim șuidi, ac spau, știu, mă ofendă. Da, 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 zilim șuidi, mă gra, mai este la gata. Cum te abia cu zaci mulți zili? Da, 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 Roța o cușem de gufru, mazi și rozava, mereu o cușem de gufru, mazi și gufru, normaliz de magra. Mai ram de gel, meșe, am cine era, unde s-a gada burne, bas de raca, s-a bas cu rada, bas cu acțiune, din aheru, se da ce muli, da, vidă, zgami cu da, metkinu, rato unda e gost cu se da. Ai să ram de nato normaluri, am ghide, ram se sa ora de bucură. Iba to nu armă stil de telefon, ce ne hlame ore zar sa cea vițert, da, ghipa suhep ta oțile blat, e avit radio mi-un captan. Ghismet, compil da pirete și. Tormezi tlisa, schatlante, da, și aravitare problema arconda. Schatlisa s-a vadit o zime virusul infecției, da, mi se da, e scop, da, și probleme. Sim, sim, arle și imate, smagram, zalia nela. Am mai interesat să mă cumede stuara virusul infecției, să da, se sa. Dar cât mai dulce ar fi. Civile bi ara periara, rishom, ta vest civile bi ara periara, dar cu eva, bebi. Se va schimba leci, se mara zalia nela, nela, ai tot. Lisma, gadliere, bulian, ceartva, scapsira, mehomara. Dar cât gipa suhept, modi ger pirul zars, mă gândim mișelovani simptome bici am tot la batonu. Ii tvarați oro mari, stvara zil, tanda ca și rebulisti. Să e tot tare, ho, am bogor, ba și zil și izdeba, ba gra, modi ger vupa suhot mas, am ce kit hoaz ce nga vac zil, meri sa ubari. Zalia s-a interesat, s-a curat gebo simptome bici am tot la mem goni, mama i coet oba. Nu li e ha, că de an se pa și ca o singeva ta una, ha, va suhi zgațe, mama gram. Nu, princip și mai în salbat pediatr Gerda mere u neurologtan gasaubra. Mă gândesc zili unda gamokleul ikdes encefalograma sigeben, ara aset dros. Encefalograma zilis dros. Ki khanda khan video fiksatsiats khteba ik tu ragats gvrtomebi da is aqs ramdenad shesazlebile mas. Mitumetes 9 chota isa dasaktan ai garda movadasaktan akhlos qopila bavshi. Ki idi ax. Am maksus dia. Kva 9 qlis iqo da ekhla uko 12 tsvisa. Neurologtan gasaubreba am sakitse. Ki batun mets ragats Maxen, da, cum condam, zgavsi gadacima, da, ik, zgavsi ragat simptome, bi on europatolog, da, tkoro, da, ikos gamokleuli zilis dros, a cât te sunt, da, encefalograma, da, zilis gamokleuli ikneba, da, neuropatologi, upro zustat, et quis, magra modi, te hamio re kalbaton sa cu basu, hot, ico, ara, ico, stuar, ara. Ha, virusul infecția, princip și arda u concret e bia, magra tu, ha, ragața neirotoxiuli, da, i se tim zime infecția, iko, rugurt sesi, se ardove. Am coals, mi tu mete studroze mohteba, am oala priscunal, bet tu zogadat neurologiu ritual sa zid, oala pericamos, orda rugurt sesi, endocrinul sistem, zic, ideu pro nakleb coals to vexcom. Ce odhovot, halbatos rom, dar dar ce s radio mi mrepta, nimito rom, pediatriul mi se zebit ce izlebatoru, bau și ce am ozde zda și ce le-am azevi sa ubrept. Modi da vam taurot zilze sa ubari. Ai vam boverum, bau și zil și izrdeba, ratom rugurt zil și martlața zi. Martlaț dis hormonis gamocopa, teba zilis dros, da, tanat zilis, neli zilis fazis periodi, am aset gamocopis. Ce zi nebida, rodi sa rezolvi? Da, hlobit, orsa, ci da, hlobit, aset gamocopis, aset, aset, cuat, hasia, cax, pulsuri, da, circaduli ritmi, cu ea, nu, regamis, saate, da, aset, cuat, pulsuri, hasia, tia, cu ea, nu, ismudmi, va tertoneze, arhteba, misi gamocopa, Aramel masa tavisi pikebi da tavisi platoebi upro metat ghamis saatebshi da zilis dros da amitom
არის მნიშვნელოვანი, რომ ბავშვს ეძინოს ნორმალურად ხანგრძლივობის თვალსაზრისითაც და ხარისხის ძილის ფაზები რომ არ იყოს და დარღვეული და იყოს იქ მშვიდი ფაზა. ანუ ბავშვს მოწესრიგებული ქონდეს ძილი. დიახ, აუცილებელია ეს. Da, ასე რომ ეს არ არის მხოლოდ მითი, ეს მითი ნამდვილად ეფუძნება ჭეშმარიტებას. ჭეშმარიტებას და ჰორმონული გამოყოფის თავისებურებას. Ანუ რომელ საძილდა დაიძინოს მაინც ბავშვმა, რომ თქვენ გბრძანეთ, რომ ღამის საათებში უფრო მეტად გამოიყოფა ეს ჰორმონი. უპირატესად ალბათ 10-11 საათი ალბათ. Უნდა ეძინოს უკვე ბავშვს 10 საათზე. Არა, უგვიანეს და ნუ პრინციპში ახლა მოზარდებს უფრო ნაკლები ძინავთ, ბევრი ობიექტური და სუბიექტური მიზეზებიდან გამომდინარე, მაგრამ am tăcut să-ți crasați, mai în sarunda. Când ați stăs, zilistuți vom zadeba? Am amaze naclebi arunda e cost principiu. Adică, când ziloba s-a ცხრასათი მაინც უნდა პატარებში კონცენტრატ მომდა უფრო მეტი. საერთოდ ეს ყველაფერიც ინდივიდუალურია და თვითონ ორგანიზმსაც აქვს რაღაც საკუთარი მოთხოვნილება ძილის ხანგრძლივობაზეც რა თქმა უნდა და ყველა სხვადასხვანაირად. მაგრამ თუ გინდა რომ გაიზარდოს მოვაწესრიგოთ ძილი და უნდა ვიცოდეთ რომ აი სწორედ მართლ ძილში იზრდება ბავშვი და უზრუნველყოთ რეჟიმი ბავშვისა ძილის სწორად. Ai დარეკა ქალბატონმა ვირუსული ინფექცია ჰქონდა და რაღაც იმის შემდეგ შეიძლება მაგასთან არ არის კავშირში. Უბრალოდ ისეთი ასაკი აქვს, სადაც უკვე ისე არიზრდება ბავშვი ისეთი სიჩქარით როგორც სხვა, მაგრამ სხვა დროს, მაგრამ პედიატრიული მიზეზებით შეიძლება რომ ბავშვი ჩამოჩებოდეს ზრდაში, მაგრამ ხშირი ავადმყოფობა, აი კუჭნაწლავის პრობლემები, უმადობა, ნებისმიერი ქრონიკული პროცესი, რომელიც არ მოხდება, რომლის კომპენსირებას და მკურნალობა არ მოხდება დროულად და ადეკვატურად, იწვევს ჯანმრთელობის, თქვათ, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი პარამეტრი სიმაღლეში ზრდის დარღვევას, რა თქმა უნდა. Და აქედან გამომდინარე, ნებისმიერი დაავადება, ნებისმიერი არანამკურნალები მდგომარეობა იწვევს შესაძლებელია რომ გართულდეს, აი თუნდაც არ აუხსნელია. ალბათ იმიტომ რომ მთელ ძალებს ორგანიზმი იმ ავადმყოფობის დაძლევაში ხარჯავს და უკვე გარემო ირღვევა დაკარგულო და იგივე ჰორმონული დისბალანსი, მეტაბოლური დისბალანსი, ელექტროლიტური ცვლა და ირღვევა ნივთიერებათა ცვლის დონეზე, რა თქმა უნდა. იქ ორგანიზმის პასუხიც თვითონ ამ ზრდის სტიმულატორებზე ისვლება და ასეთ სტრესულ ვითარებაში, რა თქმა უნდა, შესაძლებელია თეორიულად შესაძლებელია და უამრავი მაგალითები არსებობს და უამრავი მდგომარეობები. სუსტი გამხდარი ბავშვის შესაძლებლის ყველაზე ესეთი ნათელი მაგალითია დაავადებები, როცა შეწოვის პროცესები, კვების ბალანსის მიუხედავად შეწოვის პროცესები არ ხორციელდება წესიერად და აქედან გამომდინარე მალაბსორცია, ანუ ყალიბდება ნივთიერებების ნივთიერებების დეფიციტი ხდება და შესაბამისად ასეთი ბავშვები უპირატესად, მაგრამ არა ყოველთვის 100%-ში წონაში ჩამორჩებიან პირველ რიგში და წონაში ჩამორჩენა შემდგომ უკვე ქრონიკულად და ხანგრძლივად მიმდინარეობის შემდეგ უკვე სიმაღლეში ჩამორჩენითაც. Ანუ თქვენ უკვე მიპასუხეთ ჩემს შემდეგ კითხვაზე, ზრდაზე, მოქმედებს თუ არა კვება? Რა თქმა უნდა, ოღონდ რა აქაც უნდა გავმიჩნოთ ალბათ ასაკობრივი ჯგუფები, იმიტომ რომ დაბადებამდე, დაბადებიდან ორ წლამდე არის უპირატესი როლი ენიჭება კვებით ფაქტორებს ზრდის პროცესში, შემდგომ რა თქმა უნდა ის ინაცვლებს და უთმობს თავის ადგილს ჰორმონულ და გენეტიკური განწყობა ყოველთვის უკვე და ყველა ასაკში ერთ-ერთი წამყვანი როლზე, ანუ უთმობს ადგილს ჰორმონულ ფაქტორებს უკვე ორი წლის შემდეგ. Თუმცა, რა თქმა უნდა, გარკვეულ და მნიშვნელოვან როლს თამაშობს ნებისმიერ ასაკში კვებითი ფაქტორები. თქვენ წარმოიდგინეთ ფსიქოსოციალური სფეროც კი როგორ რამდენად მოწესრიგებული აქვს და რამდენად შვიდ გარემოში და ისეთ დადებით გარემოში იზრდება ბავშვი, ამასაც კი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და არის მაგალითები, როდესაც ოჯახის შეცვლიდან რაღაც მიბარებული ბავშვების ოჯახში გადმონაცვლების შემთხვევაში როგორ უმჯობესდება მათი ფიზიკური განვითარება, იმიტომ რომ უმჯობესდება ემოციური სფერო და ამასაც კი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ზარი გოზეთერში მოდი შემოვიყვანოთ, გისმენთ? Алло. Да, გისმენთ. Ბავში დაიბადა ნორმალური სიგრძის, მაგრამ ნელ-ნელა დაიწყო მერე ზრდაში ჩამორჩენა. Სიმაღლის გარდა ხომ არ არსებობს ის რაიმე ნიშანი, რომელიც ენდოკრინულ დაავადებას მიგვანიშნებს? რა ასაკის არის ბავშვი ახლა? ბავშვი არის 3 და 2 თვის. და ჩამორჩენა რომელი ასაკიდან გამოიხატა?
Nu, ce că șvedi ratvis mere. Da, sfagvarat normal urat vitardeba, bavshi sva kutkhit, psikomotorulat, pediatri. Eka, mshobelma zalyan kargad dasvakitkva, me vkhvti simaglishi chamorcheba, magram garda simaglisa. Tu ari rame sva nishnebi, romlebits miguanishnebs, rom amis mizezia endokrinuli jirghulebi, disfunktsia. Ai es shekitva nemgoni. Da, ori tvis asakshi da kidev ertkhel gavimeoreb da 7 tvis asakidan chamorchenas, ratkmoda pirlovshi unda gamoirits'qos kvebis ara sul pasul nebada, humararis, care bastanda, șeț, bastanda, ca și rebule procese. Da, acrat, cum da, unda e os, zona, da, zona, si, se stânge parte, ba, gamovlenili. Harace, ba, endocrinul, da, hormonul, mizezeps. Azi, dis hormonul, deficit, scoateți jurii, sa hamasak și ger, ar ahtens, si, de zeda, si, asta, cu fizicul, ca în toare baze, gavlenas. Ac, ce s-a zlebelias, de tanda golul, patologia asta, când este da hormonul ucmarisob, asta în magram, acum o problemă de bat, niftiere patatulis, tavise bura, bit, da, da, ușot, iseti, simptome, bit, recursaris, glucozis, și da, cu ei teba, hipoglicemiuri, cu mare obide. Anu, maga sakši, znak, lebat, tu, ama sakši, ares dis hormonis, anu, totaluri, deficit, rumelic, auțilebeli, aram holot, čončki zrtisui, aramet masa, ako stavisi, irdapiri, metaboluri, efectebi. Niftiere batatulaze efectebi. Mașin, i sore da iam efectebi, arar se bobit cam oblinde batat, aset bavșebi, oblinde bat, hipoglicemie, bianu, șakris da balidones, ischi, da, da, ușe țihu itle, da, uamravi, sva, tonus, ista, cu ite bada, ista. Ahla, zalem, nici nu lovanie, sărat, mă da, hipotireozis. Icita, ce le am zehla gadevalt? Zlovana sa gze, titon zrdis hormoze, da sa seriozul sa gitrebze. Manam de, absolut, smenili ki de veter, și mă de tu pashod, gizmet? Gamardjoba. Never mi vadem, ni albat, tval ori. Zust at vergavi, ge am zrdis hormoz, bavši, rumeli džirguali gamu imușaveps. Da, misi. Arguit, cu am scalbaton. Amaze e hlavic, ca psoret, sau baz, armoz, si vdes tu ens. Am džirguli se funcții zgansa zura, tu še ilba tehnicurat. Anu, gare bine, tvalit, da, tvalit, da, și ce am orceba e ce ni azri, ho, tehnicurat tu še izleba, rumeli mi aparaturi zgans. Să zoramisi. Când în calbat un taner tăt metșu am maxe cât faz. Când ras simptomi complexi. Ei bine, domnul Gipasu. Nu ne vedem amaze. Da gare dan. Riti și gudlias emulire bem dero. Me irgulim. Al zali an beuri adamiani. Anu. Ei bine, domnul. Tot adros guartiu. Calbat un nume piru baz gazel. Tot ce cu el am să gîți trebuie visa obre. Cada uide te zali mai interesne. Ce ani gata să mi stăvari temațe salis. Sunt niște hormoni. Modiciti să ida da visul. Carga trugave cu toate afeșii. Ras nici nu zul. Словани асаки. Словани, ану егрет одебули биологиури асаки, шефасеба хтеба, ухшире шемтквоши марцхена хелистемнис, марцхена, имитом ром мосахлеобис диди умравлисоба момарджвения да мхолод да мхолод, амитом, хелистемнис рентгенис сапутсуте. Ратом хтеба ес амис гамоклева, словани асакис гамоклева, раз. Имитом ром давадгинот бавшис биологиури асаки, имитом ром ай исев да исев ола бавши ертнайри темпит ар витардеба, да квелас акс тависи индивидуалури ган витаре. Bistempit. Sami zneți individualuri, anu sara sunda miacțios. Da, am avut dros, rad roșii unda miacțios. Simtom rom arsi vops rogurs greț odebuli amplitutis aseve druis ase dargovepi. Da, zlova nasak sa scrot hodam hod. Imitom rom, cuen princip și mize zepșit kavercuiot, hukwe aiem aseti titkos martevi procedurit da gamoklevis ședekit varkuevt rastan guax sakme, guax tempis șenele bastan, guax hormonul deficit, tant sakme tu cu axubralot, ojahur, se tocat tanta blobasta. Ai să o zda și uiți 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 Zlovan asaks. Imitom rom me rogoc mi vkhdi sartot qvela sakhsarshi aris zrdis adgilebi, sadats izdeba bavshi da tu gadzvaleba, anu adre dadga.
Ara, as, răgaz acât mi-a zis, cum culeva am dros. Pauși simacle, unde așa e să bame bodes, mis biologiu rasax. Tu misi simacle, gwechue ne pa, ședare bit patarat, a cronologiu risa pa sportu asa chestuis, ma gram is ce e să bame ba, mis zilovan asax, biologiu rasax. Ame mașin guac sacme, fizicul de asca e sobrevican lui tarebi, secret de bul, constituții urit e pe șeper, e bastanta, a se ce întoșim holod, dacă lui obas vați armoi, pauși tan mi-marte. Idealul ce am trăvașii, am trăvașii, și am trăvașii. Erti plus minus erti celi. Să pasportul stă în ședare, bine, Slovenia s-a găsit mereuba. Arti s-ar aris da ușat patologia, taritulba. Am asat să acționăm mis variații bine. Hormonul de deficit e bine, Slovenia s-a găsit. Ideul promite tari. Ce am urcenili vidre tuiton simagli s-a găsit. Nu știu dacă sunt parametre bine, dar de bade. Asta ce am trăvașii, cu ei cum mi gogs hormonul deficitan. Cu acu sunt gomare obebi, rodisat pirda pe diferențire pas vahten, tra rastan cu acu sacme, hormonul de ușat sim sucnis șem trăva și hom, alimentori, anu cu obiti, cu obis cadă ce arbebit, cam rat sim sucnis ușire sim izezi a hom, șem trăva și Slovenia sa că ți nu strep sa pasportul a sax, da, ac pirda pe șe guzli aia mă erti martevi proceduri, cu atro macara naeri hormonului de ușat mizezebi sim sucnis ara, ac storu, ta vista vat sim sucnis și am gomocos, va dar cu obsiță. Ai numele endocrinului probleme bici, ai zdași și perhevas. Ai zdis hormoni, arbi. Dishormoni este pizit, iar te tiu, și uite, timp cu mare obar, omeliți endocrinul factor epșorisat, omeliți standa pluba asta, zdași ce am orice nas cam mult. Cu atât cu era, ai zdis hormoni. Hormoni, ai zdis muha, alba tage bule basta, bune bas hormoni se sacazri, are auxe harom ce am o. Ar arăt, magram, cam ușa Tavist unis ertert patara organoși, nacelși, im opeba mteli rigi nervuli da zeti factorebis regulațiebis cueș, da, tavistavat aks rogurc cu cotku tu ușualot niftiereba tațloaze mas pirdapiri efectebi da aks arapirdapiri efectebi chonchris zdas rats ganapirobebs. Ase rom ratkmaunda tsampani da 2 tsilis shemdeg zis hormonis deficitis klasikurat klinikuri nishani aris tandabloba au sva mizezebit rom ara ixneba iseti tandabloba anu mshoblebis simaglesan sheuferebeli tandabloba მაღლეში ზრდის ტემპის შემცირება, რა ძალიან სპეციფიური და დამახასიათებელი ნიშანია. Ანუ ბავშვი თანაბრად ცუდი ტემპით კი არ ვითარდება, რომ ნელ-ნელა აუარესებს ზრდას და ნელ-ნელა ჩამორჩება ასაკობრივ ნორმას. Ძლოვანი ასაკის ჩამორჩენა აქვს კლინიკურ ნიშნებს შორის, სხვა და ფენოტიპურ ნიშნებს შორის და ამ რაც მშობლისთვისაც არის ხომ მე და უშოთ საინტერესო არის. მთელი რიგი ნიშნები ფენოტიპური, იგივე რაც დაბადებისას ვლინდება ეს უნაგი რაცხვირი, მაღალი სასამ ბევრ პათოლოგიის დროს შეიძლება. Აი სხვა ესე იგი სხვა ნიშნებიც არის გარდა სიმაღლეში, რომელიც ზრდის ჰორმონის უკმარისობაზე მიგვარჩენს. ბევრი ასეთი ბავშვი იბადება არა თავით, არამედ უნაგი რაცხვირი, ესე კეხიანი რაცხვირი უკვე ბავშვობა. Არა, უნაგი რა პირიქით, როცა ეს ნაკი ჩარვავებულია თვალებს შორის ადგილი? Თვალებს შორის მანძილსაც ვაქცევთ ყურადღებას, თუ როგორ რაღაცა გარკვეული პათოლოგიების დროს გვაქვს დაახლოებასთან რაღაც გარკვეული პათოლოგიების დროს გვაქვს პირიქით ჰიპერტელორის, ანუ მანძილის დაბრუნება. სიყვითლეთა გახანგრძლივებული ახალშობილობის პერიოდში ფიზიოლოგიურ სიკეთეს აღმოჩნდება, ის ხანგრძლივდება აი ჰორმონული დეფიციტების დროს. ჰიპოგლიკემიური მდგომარეობები ვეკითხებით, რომ ხომ არ დაჭირდა ბავშვ გლუკოზით ეს ინფუზია ნეონატალურ პერიოდში, ვეკითხებით ხომ ნუ თუ არის შესაძლებელი ამ ანამნეზის შეცვლა. დიახ, შდომი წინდებარეობა და დაბადებული არიან ასეთი ბავშვების რაღაცა გარკვეული დიდი პროცენტი არა თავით, არამედ შდომი წინდებარეობის დროს. შემდგომ პასტოზურობა, ეს წონის მატება, ანუ ჩამორჩებიან. Ანუ უფრო სუქთებია? Უფრო, დიახ, ჩამორჩებიან სიმაღლეში მკვეთრად და არა სხეულის მასის დასაკობრივ ნორმას. ხანდახან ახლავს ხოლმე სხვა ჰორმონების დეფიციტი, თუ კი ჰიპოფიზში იქ სადაც ზის ჰორმონი გამოვლინდება. Აი, უნდა მეკითხა, რომ სწორედ არის თუ არა ერთ-ერთი მიზეზი აი ამ ზის ჰორმონის
ჰორმონის შეფერხების თანდაყოლილი ჰიპოთირეოზი ან შეძენილი ჰიპოთირეოზი, ანუ ფარისებრი ჯირკვლის პრობლემა. ჰორმონების უკმარისობა არის ძალიან თქვათ შორის უფრო ხშირი მიზეზი თანდაბლობის და ფიზიკური განვითარების შეფერხებისთვის, თუმცა თუ მას აქვს თანდაყოლილი ხასიათი და თუ ის დაბადებისას უკვე სახეზია, მას კიდევ უფრო დიდი გავლენა აქვს გონებრივი განვითარებაზე და აქ ძალიან კრიტიკულია და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დროულად მაშინვე მოხდეს ამ მდგომარეობის გამოვლენა და დაწყებული იქნეს შენაცვლებითი თერაპია თიროიდული ჰორმონებით. ასეთ ბავშვს ის ჰორმონი არ ჭირდება პირდაპირ გეტყვით, იმიტომ რომ ის, ვინც შემორჩება მიზეზი არის სხვა. თიროიდული ჰორმონების უკმარისობით მისი წამალი და მისი ზრდისთვის არის აუცილებელი თიროქსინის და თიროიდული ჰორმონების მიღება და რაც უფრო ადრე დაიწყება, ეს მით უფრო უკეთესი გამოსავალი გვექნება გონებრივი პირობების ანუ შედეგი გაქვთ და ხანგრძლივობა კი არის ალბათ დამოკიდებული ხანგრძლივობა მისესზე, თუ იქ ფარისებრი ჯირკვლის თვითონ ორგანული ანუ აპლაზი ანუ არარსებობა ან მისი ზომაში სიმცირეა უხშირესად მთელი სიცოცხლე ჭირდება ხოლმე ასეთ ბავშვებს კურნალობა და ამაზე მარტივი პრინციპს ჩვენ ვამშვიდებთ და ვაწყნარებთ მშობლებს ვეუბნებით, რომ ამაზე მარტივი არაფერი არ არის, არსებობს წამალი გაყიდვაში, არსებობს არც ისე ძვირი მედიკამენტი, რომელიც როგორც სხვა შემთხვევაში მთელი ცხოვრება ზოგისვამს ამ ჰორმონს. შეძენილი ჰიპოთირეოზის, რა თქმა უნდა, გარკვეულ გავლენას ახდენს, აქ უკვე გონებრივ, ასე ვთქვათ, განვითარებაზე ნაკლებად აქვს უკვე ეფექტები, თუმცა მეხსიერების, ათვისების პრობლემებით და სირთულეებით ვლინდება ხოლმე და ვლინდება ასევე ფიზიკური განვითარების ისეთი ჩამორჩენით, რომ უფრო წონისკენ, წონაში მატებისკენ მიდრეკილები არიან და სიმაღლეში ზრდის ტემპი. მაგრამ ყურადღება თუ ამას ექნება დროულად მიქცეული მშობლის მიერ, ეს მოგვარებადი პრობლემაა და თქვენ მას კარგ გამოსავალს ანუ ბავშვი გაიზრდება. ძალიან მარტივად გვარდება, მთავარია მოხდეს. აი თუ ეს ჰორმონი, ზრდის ჰორმონზე ვამბობთ ჩვენ და თქვენ თქვით, რომ შეიძლება ზრდის ჰორმონი ნაკლებობა ქონდეს ბავშვს, ჭარბი გლუკოკორტიკოიდები, თანდაყოლილი ჰიპოთიროზი, შეძენილი ჰიპოთიროზი, უკონტროლო შაქრიანი დიაბეტი, რაკეტი და მეტაბოლური დაავადებების ახსენეთ თქვენ. თუ ეს ჰორმონი აქვს ბავშვს ცოტა, სხვადასხვა მიზეზების გამო, ხომ? ან ჭარბი გლუკოკორტიკოიდების შემთხვევაში, სტეროიდების სიჭარბე. შეიძლება ამ ჰორმონის ჩანაცვლება გარედან? ამას თქვენ თქვით, რომ ჰიპოფიზი გამოყოფს, ხო? ეს მიერ ჩამოთვლილი ყველა ჰორმონის შენაცვლება ხდება ზრდის ჰორმონის და ეს ზრდის ჰორმონი შეიძლება გარდა ზრდის ჰორმონის შენაცვლება თიროიდული უკმარისობის დროს თიროქსინი და თიროიდ ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონები ხდება ჩანაცვლება, გლუკოკორტიკოიდების სიჭარბე, ეს იქნება ენდოგენური, ანუ ორგანიზმში გამომუშავებული თუ ეგზოგენური გარედან გარკვეული მედიკამენტების გამოყენების შედეგად განვითარებული, რა თქმა უნდა, კურნალოა, გააჩნია მიზეს და ხდება მისი მიზეზის მოცილება და ამით მოგვარება, თუმცა გარკვეული თუ არის თანხლები ისეთი დაავადებები, რომელიც საჭიროებს ფარმაკოლოგიური კუთხით ინიშნება იქ სტეროიდები და ვერ ავწდებით მათ დანიშნას, გარკვეული ასეთი მდგომარეობების დროს უკვე ზრდის ჰორმონიც ინიშნება მეორადად ზრდის პროცესის გასაუმჯობესებლად. ისეთ რამე აი გითხეთ თქვენ, რომ თუ მაგალითად შობელიც დაბალია და მაგრამ უნდა რომ ბავშვი მასზე მაღალი გაიზარდოს, შეიძლება ზრდის ჰორმონის დანიშნა, ანუ როგორი კითხვა მინდა ეცით დაგისვა, აი ზრდის ჰორმონი როდის ინიშნება, რა შემთხვევაში ხდება საჭირო სწორედ ზრდის ჰორმონის ბავშვის კურნალობა? არის უკვე რამდენიმე ათეული, ალბათ ათეულამდე მივიდა ჩვენებები დაავადების, რომლების დროსაც ინიშნება ზრდის ჰორმონის კურნალობა. ანუ პირველი და უპირველესი ჩვენება იყოს თვითონ სომატ ტროპოლის ზრდის ჰორმონის დეფიციტი, როცა შენაცვლები თერაპიას ვატარებთ, ანუ ის რაც აგრეა და რა მონაცემებს გარდა თვითონ გამოკვლეული ზრდის ჰორმონის რაღაც ანალიზებით გარეგნო დიახ აინტერესებს ისეთი მშობელს, რომ ხდება თუ არა მის გამოკვლევა, ანუ იქ სადაც არ მოიქნება სომატოტროპული ჰორმონი, ანუ ჰიპოფიზი თავისთვის რა თქმა უნდა სტრუქტურულადაც ვნახულობთ აუცილებლად, მაგრამ არ არის აუცილებელი, რომ თავისთვის იყოს რამე ორგანული ცვლილება და ამის
გამო იყოს გამოწოლის ის ჰორმონები. Ანუ შობელმა რომ მოგმართოთ თქვენ რომ მინდა რომ ჩემი შვილი ცოტა უფრო მაღალი იყოს ვიდრე არის, თქვენ აზრდის ჰორმონს ამას ასე მარტივად არ დიშნოთ. არავითარ შემთხვევაში ჩვენ ყველა იმ პარამეტრს რაც მე უკვე განვიხილე ვიკვლევთ, თუ ბავშვი სათანადოდ ჩამორჩება, ანუ ოჯახურ განწყობას, ასაკობრივ ნორმას, დისტემპი არ ვარგად, ლოვანი ასაკი ჩამორჩენილია. Ანუ თუ არის საეჭვო ნიშნები. ჯუჯობისკენ მიდრეკილობა, მახსენოთ ეს სიტყვა. საეჭვო ნიშნები, მაშინ უკვე ვიწყებთ ჰორმონულ გამოკვლევებს. ჰორმონული გამოკვლევები საკმაოდ ისეთი შრომატევადი, თუმცა ეს ჩვეულებრივად ხდება. ვიკვლევთ ის ჰორმონს ეგრეთ წოდებულ სტიმულაციურ ტესტებში და არავითარ შემთხვევაში არ ვიკვლევთ ერთჯერადად. ერთჯერადად შეიძლება მხოლოდ ერთ სისხლის ერთულუფაში გამოკვლეული იქნეს მხოლოდ ზრდის ფაქტორები, რაც დაუშვათ ნებისმიერი სხვა მიზეზით გამოწვეული ჩამორჩენილის დროსაც შეიძლება რომ იყოს. ეს ჰორმონი ყოფილა გენური ინჟინერიით მიღებული. ხა ხო იცით რომ ყველას პანიკურად გვეშინია გენური ინჟინერიისა და ასეთი რაღაცეები, ხომ არ არის მავნე ანტექსიური, მაგრამ მოდით უპასუხოთ ახლა ზარს ჩვენ და აღარ არის ზარი გაითიშე კარგით, გავაგრძელოთ ჩვენ ამ თემაზე საუბარი. რამდენად უსაფრთხოა ეს ჰორმონი? მინდა გითხრათ რომ უსაფრთხოა და პირიქით გენური ინჟინერიი წარმოება გახდა საჭირო, იმიტომ რომ სწორედ ჰიპოფიზიდან მიღებული დისჰორმონით ეს გამოყენების შემთხვევაში დაინფიცირდა. ადრე ასე იყო და ახლა გენის დაავადება გამოიწვია და ამან განაპირობა შემდგომ სინთეზური გზით ამ ჰორმონის მიღების აუცილებლობა. არსებობს რამდენიმე დიდი კომპანია, რომელიც აწარმოებს დისჰორმონის მოლეკულას, ის არის საკმაოდ ძვირადღირებული პრეპარატი, რაც თავარია ხანგრძლივია მკურნალობის პროცესი და საკმაოდ რთული ნემსებით, არა? და ყოველდღიური კანქვეშა ინექციების სახით ვრცელდება. არ არის ეს მტკივნეული პრინციპში პატარა ასაკისგან დაწყებული მიკეთებენ ბავშვები პრობლემის გარეშე, რა თქმა უნდა, რამდენი ხანი უნდა გაგრძელდეს ასეთი მკურნალობა? Სანამ არის ზრდის მკურნალობაზე პასუხი და სანამ ძლოვანი ასაკი გვაძლევს ამის საშუალებას. Ან სანამ არ დაიხურება ზრდის ზონები იქამდე. და რა ასაკში ჯობია რომ დაიწყოს მკურნალობა ბავშვმა? მკურნალობა უნდა დაიწყოს იმ ასაკში, რომელი ასაკიდანაც ჩვენ ვატყობთ რომ შეიქმნა პრობლემა. ანუ ახალშობილობის პერიოდშიც კი შეიძლება დაწყებული იქნეს მკურნალობა, ოღონდ არა იმიტომ რომ სიგრძეში ჩამორჩება ახალშობილი და არამედ იმიტომ რომ მას აქვს მეტაბოლურ დონეზე ნივთიერებათა ცვლის და პირდაპირი და იმისთვის რომ ნორმალური შინაგანი გარემო შეინარჩუნოს და გლუკოზის დონე და ასე შემდეგ და უშად შეინარჩუნდეს ნორმალურ დონეზე, იქ გვესაჭიროება დისჰორმონის და მკურნალობის დაწყება. ორი წლის ასაკიდან უკვე აბსოლუტურად ზოგიერთ პრეპარატს აქვს შეიძლება გამოვლინდეს ყველა ის სიმპტომი, რაც თავისი შემადგენლობიდან გამომდინარე და უკვე როდესაც ორი წლის ასაკიდან ეს არის ტიპური ასაკი, როცა იწყებს ბავშვი ამ მიზეზით გამოჩამორჩენას, უკვე 3-4 წლის ასაკიდან თავის ინიშნება დისჰორმონი. რაც უფრო ადრე დაინიშნება, თუ პრობლემა აშკარაა და თუ დიაგნოსტირება ხდება, მით უკეთესია შედეგი. მოდით ჩამოვთვალოთ ახლა ის უბრალოდ ერთი წუთი დაგვრჩა ჩვენ. აი ზრდის ჰორმონის და ზედმეტად, ანუ პათოლოგიურად ზრდის ჩამოჩენაზე აკლაპარაკი, როდესაც ზრდის ჰორმონი კიდე სხვა რა ნიშნებით გამოიხატება ეს გარდა სიმაღლისა? რომ შობელმა მიაქციოს ყურადღება. სიმაღლის ტემპის თანდათანობით გაუარესება, უკაცრავად სხეულის მასის სიჭარბე სიმაღლესთან შედარებით. კი ბატონო, ნუ ბავშთა ასაკში გამოგვჩა და პრინციპში უნდა ვთქვათ, რომ კბილების ცვლის და მუდმივი კბილების ამოჭრის და უშად დაგვიანება, იმიტომ რომ დენტალური ესეთ ძლოვანი განვითარება სისტემის მთლიანად ჩამორჩება. სასქესო ჰორმონების ხრივაც შესაძლებელია ის ბიჭებში კრიპტორქიზმით და სათესლეჯირკვლების ჩამოუსვლელობით, სასქესო ასოს პატარა ზომით იყოს ამ კომბინირებული ამ გოგონებში მეორადი სასქესო ნიშნებით დაგვიანებით. ვინდებოდეს კანქვეშა ეს პასტოზურობა, კანქვეშა ცხიმოვანი მასის კარგად განვითარება, თმის ცვენა, თხელი თმის ღერები, მაღალი ხმა, დიახ დამახასიათებელი თოჯინისებური ელფერი, პროპორციული ჩამოჩენა, პროპორციული, მაგრამ მინიატურული პროპორციები და რაც მინდოდა
მეთქვა რომ ხო თუ შეძენი თუ მეორად ხასიათის არის და შეძენილია მოგვიანებით ასაკში სხვადასხვა აქ უკვე ნევროლოგიური სიმპტომატიკა მოდის აქ უკვე თავის ტვინში ორგანული ცვლილებებით გამოწვეული სიმპტომატიკა მოდის როგორც არის თავის ტკივილები განსაკუთრებით დილის საათებში ღებინების შექმნა გულისრევის შექმნა დილობით ხედულობის დარღვევა ბევრი წყლის მა გახშირებული შარდვა აი ამას ექცევა ხოლმე ძალიან დიდი მნიშვნელობა რომ გამოვრიცხოთ მეორად მოკლედ ჩობელმა ძალიან ბევრი რამ უნდა იცოდეს და ამისათვის უსმინოს ჩვენ გადაცემას მე კი შევახსენებ ჩვენს სმენელს რომ გადაცემას ეთერში პირდაპირ ეთერში მანანა მახარაძე უძღვებოდა ჩვენი სტუმარი დღეს იყო დავით მეტრეველი სამედიცინო ცენტრის ენდოკრინოლოგი მედიცინის დოქტორი ეკატერინე კვარაცხელია ხმის რეჟისორი თეა ბიჭაშვილი რედაქტორი კი ფათი თევდორაშვილი გახლდათ მომავალ ოთხ შაბათში ხვდებით ერთმანეთს Шобелта Скола.